Sasavot early Trotmet September, Dites Rebacronica, the interest Aris to her Sajaros Colebia, Halisasa, what less twist, Uzurno, Opelisachiro in Metarit. Romas Coleb, she does Ruda, Damim Dinare of Saria Bilda, Sam Shabby, Teram Denis Colada, Pinats, the Sagan Manatlobuda, Sametsinero, Infrastructure is Ganutarebisa, Gentos, Mir Mim Dinarezels. Quanta Sanayada, Georgi Golija Shulia Shukaben Temas. Ახალი სასწავლო წლის დაწყებამდე სულ ცოტა დრო რჩება და საჯარო სკოლებში სწავლის დაწყებისთვის მზადების პროცესი მიმდინარეობს. Მიმდინარე წელს ახალი ინფრასტრუქტურით სწავლას რუსთავის 15 საჯარო სკოლა შეძლებს. Ქრონიკა თემის დეტალებით დაინტერესდა. Როგორც საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოში განმარტავენ რუსთავის 2, 21 და 23 საჯარო სკოლებში სარეაბილიტაციო სამუშაოები უკვე დასრულებულია. Სარეაბილიტაციო სამუშაოები ამ ეტაპზე მიმდინარეობს მ-16 საჯარო სკოლაში. Აღნიშნული სკოლების გარდა სააგენტოს მხრიდან მიმდინარე წელს რეაბილიტაციისთვის 12 სკოლა დაფინანსდა. დაფინანსების შემდეგ სამუშაოების დაწყება კი თავად სკოლების პრეროგატივაა. Უმრავლესი სკოლებში უკვე დასრულებულია ეს სამუშაოები, ხოლო იქ სადაც ეს 15 სექტემბრის შემდგომ პერიოდზე გადადის, ჩვენ სკოლის ადმინისტრაციისგან გვაქვს წერილობითი თანხმობა, რომ ამ სამუშაოების პარალელურ რეჟიმში წარმოება არანაირად არ იმოქმედებს სასწავლო გარემოზე. Ჩვეულებრივ სასწავლო პროცესი დაიწყება 15 რიცხვში. Ამავდროულად თქვენ მოგეხსენებათ, რომ 1000-ეულის გამოწვევის ფონდი ახორციელებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონში საჯარო სკოლების სრულ რეაბილიტაციას და ამ პროექტის ფარგლებში 2018 წელს დაიწყება რუსთავში სამი საჯარო სკოლის სრულ რეაბილიტაცია, რის შემდგომაც ამ სამივე საჯარო სკოლის აღჭურვა მოხდება ჩვენი სააგენტოს მიერ ახალი სასკოლო ინვენტარით. Სკოლები უზრუნველყოფილია ასევე საჯირო ინვენტარით. Პირველ კლასელებისთვის უკვე მომზადებულია და სკოლებში დარიგებული ბუკები. Მიმდინარე წელს პირველ კლასელები Acer-ის მოდელის კომპიუტერებს მიიღებენ. Რაც შეეხება სახელმძღვანელოებს, როგორც სააგენტოში ჩვენს გადამღებ ჯგუფს განუცხადეს, წელს სასკოლო სახელმძღვანელოების 60% სრულიად ახალი იქნება. Სკოლები საჯიროებისამებრ უზრუნველყოფილია არა ქართულენოვანი და ბრავირებული სახელმძღვანელოებითაც. Წელს მომზადებული ხდებით ჩვენ ახალ სასწავლო წელს, რაც გულისხმობს სასკოლო ინვენტარის აღჭურვით და მინდა ვიკითხოთ, რომ ყველა საჯარო სკოლას, რომელსაც ჰქონდა განაცხადი და მოთხოვნილი ჰქონდა სასკოლო მერხი იყო ეს თუ დაფა იყო, ყველას აქვს მიღებული უკვე. Ამავდროულად ჩვენ შესყიდული და უკვე დარიგებული გვაქვს პირველ კლასელთა კომპიუტერები, წელს Acer-ის მოდელის კომპიუტერებს მიიღებენ ჩვენი პირველ კლასელები და მათი დამრიგებლები. Და მინდა გითხრათ, რომ სახელმძღვანელოების მხრივაც დისტრიბუტორმა კომპანიამ წერილობით დაგვიდასტურა, რომ შეასრულა ნაკისრი ვალდებულება და ყველა სახელმძღვანელო ადრესატამდე აქვს უკვე ჩატანილი. Ჩვენი მონიტორინგის ჯგუფი შერჩევით ამ ეტაპზე ამოწმებს ამ ინფორმაციას და თუ გამოიკვეთა, რომ რომელიმე სკოლაში საკმარისი რაოდენობით არ არის მიტანილი, უნებრივია ამას ჩვენ იმ კომპანიას გამოვასწორებინებ. საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტო მიმდინარე წელს რუსთავის სკოლების სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის 500,000-მდე ლარი გამოყო. Შეგახსენებთ, რამდენიმე სკოლას რუსთავში 1000-ეულის განვითარების ფონდი მეორე კომპაქტის ფარგლებში უტარებს რეაბილიტაციას.